ესე იგი, როგორ მიყვარს 4 შაბათი? 4 შაბათი, 5 საათი და ჩვენი გადაცემა გზა ჯვარედინი. ეზოთერიკოს ანზორ ოდიშარია და თაკო მელიქიშვილთან ერთად. მოგესალმებით, ანზორ, როგორ ხარ? მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ერთგულ მაყურებელს და მსმენელს, ვუსურებ ბედნიერ დღეს, ბედნიერ საღამოს. ესე უცნაური ამბავია ხო, ჩვენი გადაცემა ზუსტად გასაყარზეა ხო, ჯერ არ დაღამებულა და არც ესე ვთქვა, შუაში ვართ. ამიტომაც გზაჯვარედინზე ვართ ხო? გზაჯვარედინზე ვართ, როცა იყოფა დღენი და ღამე. შესაბამისად, პერიოდი წინ ვუსუროთ ბედნიერი, წარმატებული და შემდეგი კვირა ჩვენ მოვამა რაგებს საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაციით ამ კვირის მანძილზე. კვირა ისე აქტიური და პოზიტიური რჩება თავისი გამოვლენებით. მას აგვს ძალა, რომ ჩვენ რეალობა გარდაქმნათ. ისე პარტნიორული, სასიყვარულო, სექსუალური ურთიერთობები არის მნიშვნელოვანი კვირის ტენდენცია, ასევე საქმიანობა ფინანსური კუთხით და მოლაპარაკებები, შეთანხმები ახალ პროექტებზე, ესე ვთქვათ, საფუძვლის ჩაყრა ამ პერიოდის მანძილზე მაქსიმალურად პოზიტიურია და ასიკეთო თავდება. ხედავთ, რომ პოლიტიკური კუთხით პერიოდი ნაკლებად არის პოზიტიური, იმიტომ რომ ის ძირითადი ნეგატიური ძრები, რომელიც ახლა ჩვენ ხედავთ და ვაკვირდებით, არის საჭირო იმისთვის, რომ ჯანმრთელი პროცესი წარმოიშვას შემდეგი თვეების მანძილზე, არა ერთი და არა ორი თვის მანძილზე, დაახლოებით ოქტომბერი ნოემბრის პერიოდში. რაც შეეხება ჩვენს მაყურებელს და მსმენელს და იმ ადამიანებს, ეს ჭირდებათ, რომ აი ეს პერიოდი გამოიყენონ მაქსიმალურად პოზიტიურად, ვურჩევთ, რომ გააქტიურდნენ ყველა მიმართულებით. თუ რამე გეგმა გაქვთ, თუ რამე სურვილი გაქვთ, რისი განხორციელებაც გინდოდათ და ელოდებოდით ამისთვის დროს, ამაზე სწორ და კარგ დროს ვერ იყოს. ეს არის ძალიან კარგი პერიოდი. შემდეგი რამოდენიმე კვირა ხო? წინა 4 შაბათს ვისაუბრეთ, რომ ეს რაღაცა ამ 40 დღეზე იყო ხო? ამ 40 დღის მანძილზე. ნუ ახლა უკვე დაიწყო. ნახეთ, სტიქიური ენერგეტიკა, აი სამყაროში როგორ წარმოიდგინოთ, ეხლა ყველა სტიქია არის გაღვიძებული, ცოცხალი და სამყარო არის სრულფასოვანი, ანუ ერთიანი სისტემა არის. თუ ჩვენ დაველოდებით შემდეგი პერიოდში, ნელ-ნელა დააკლდება ის სტიქიური ენერგია, გულისხმობ ცეცხლის ჰაერის მიწისწყლის ენერგიების ნაზავს, რომელიც შეამსუბუქებს გარკვეულ სფეროებს, არა ყველაფერს, მაგრამ აი პირველი რაღაცა ჩაქრება ხო, აი მაგალითად დაახლოებით ერთ თვის შემდეგ კომუნიკაციები ბევრად უფრო რთული იქნება, უფრო დაგაკვირდება. ესე იგი, სანამ სამყარო გამოფხიზლებულია და უფრო მეტად აქტიურია, ჩვენც აქტიურები უნდა ვიყოთ ხო? ნახეთ, როგორი უცნაური ამბები მოხდა ამ ბოლო პერიოდის მანძილზე, რომ სამყარო ნელ-ნელა იწმინდება. ჩვენ ხედავთ, რომ ტენდენცია ეს წყალდიდობები სამეგრელოში განსაკუთრებით მატულობს და სხვაგან არის ესეთი შემთხვევები, სტიქიამ თავისი თავი უჩვენა. შემდეგ ამ 40 დღის მანძილზე სამწუხაროდ ეს სტიქიური ამბები ისევ გააქტიურებულია, იმიტომ რომ დედამიწის გაღვიძებასთან ერთად ის ტრანსფორმაციის ძალა, რომელიც მოქმედებს იმისთვის, რომ შეცვალოს ის, რაც საჭიროა, წაშალოს ის, რაც საშლელია, მოაშოროს ნეგატიური ენერგიები და ის წერტილები, სადაც მოხდა მსგავსი წყალდიდობები, იყო ეს თუ ქარიშხალი იყო, თუ ამ შემთხვევაში სხვა, ასე ვთქვათ, სტიქიური შემთხვევები, ეს ნიშნავს, რომ იმ ადგილზე განსაკუთრებული კონცენტრირებული ნეგატიური ენერგია არსებობდა ამ ბოლო პერიოდის მანძილზე და ამსუბუქდა, გაიწმინდა ენერგია და აი ამ ქალაქებში სწორედ იმის და მიუხედავად, რომ რთული და მძიმე იყო ეს ყველაფერი, რაც გავიარეთ, აწი ბევრად პოზიტიურად და სიკეთის კუთხით განვითარდება და დასრულდება კიდეც ხო, რაღაცა კარგი სკენწავა ესე იგი. ასევე თუ ამ პერიოდის მანძილზე თქვენ ცხოვრებაში მოხდა განსაკუთრებული სტიქიები ემოციური ხო, ჯანმრთელობის კუთხით და ფინანსების კუთხით და ასე შემდეგ, ამ ყველაფერს მიაქციეთ ყურადღება, ანუ ეს ის ნაგავია, ის ჭუჭყია, ის ნეგატივია, რომელიც შიგნიდან ზემოთ გადმოვიდა და გაიღებს, ანუ და რასაც გეუბნებათ, რომ აი ეს გამოასწორა, აი ეს გჭირდება, აი ამას მიაქციო ყურადღება. სამყაროს რითმი ეხლა ადამიანს ეხმარება, რომ განთავისუფლდეს მავნე ზემოქმედებებისგან. ასე იგი, საკმაოდ ისეთ კარგი პერიოდია ჩვენთვის და ეს პერიოდი უნდა გამოვიყენოთ სათავისოდ ხო, როგორც მივხვდი, საჩვენოს, საჩვენო პერიოდი. საჩვენო და ასევე არ ნახეთ, როგორი უცნაური ამბავია, სამყარო ზუსტად იმ დროს, როცა ყველაფერი გაერთიანებულია, გვეუბნება იმას, რომ აი ამ პერიოდს მარტო არ შეხვდა, აი ამ პერიოდში ერთობა აუცილებელი, ამ პერიოდში გაცვლა ემოციების, ჯანსაღი სიყვარულის სასურველია.
სხვადასხვა გარკვეული ექსპერიმენტები ჩატარდა ბოლო პერიოდის მანძილზე და ის ნაწილი, რომელიც ეზოთერიკას უყურებს მეცნიერულ დონეზე, დაასახელა ასე და ეს პერიოდი, რომ აი ამ პერიოდის მანძილზე გამოხატული ნეგატიური ენერგიები, ბრაზი, ჩხუბი, შური, ნუ ესეთი ავი ძალები, რომელიც ბობოქრობენ ადამიანის კოსმოსში, თუ იქნება გამოხატული, ეს დედამიწაზე იმოქმედებს ნეგატიურად და ასევე ადამიანებზე იმოქმედებს ცუდად. რატო? იმიტომ რომ ჩვენს დედამიწას, ჩვენს საყვარელ დედას, მიწას, რომელიც გვაჭმევს, რომელიც გვა თავის თავზე გვატარებს და გვივლის, ენერგია აქვს ძალიან დაბალ დონეზე, ასე ვთქვათ, მისი ენერგია ცოტავდება. სასიცოცხლო ენერგია. შემდეგში რო არ შექმნას პრობლემები, რომ ადამიანებმა შეძლონ მასზე ცხოვრება, სიცოცხლის უნარიანობა, თავისი შვილების გაზრდა და გამრავლება და კეთილდღეობა, ეს ამ ყველაფერს უნდა მივხედოთ. ამიტომაც გაიხედეთ თქვენს ირგვლივ. და რა შეიძლება მეტი დადებითი უნდა წარმოვიდეს ჩვენი მხრიდან ალბათ. გაიხედეთ ირგვლივ და მოუარეთ თქვენს დედაბუნებას და დედაბუნება თქვენ მოგივიდა. ეს ყველაფერი მაინც თითოეულ ადამიანზე მესო ფიქრობ. ბავშვებს ახლა უნდა ვასწავლოთ უცად ეგ. როგორ მოვაროთ ბუნებას, როგორ უნდა დავიცვათ ჩვენი გარემო, როგორ უნდა ვიზრუნოთ ერთმანეთზე. ამაზე უკეთეს ვერაფერს ვერ ისწავლეთ. ეს არის ის, რაც მომავალშიც დაგვეხმარება და ეხლაც გვჭირდება. და ეხლაც გვჭირდება ის, რომ თუნდაც ყოველდღიურად თუ არ იქნება საოცრად დადებითი ენერგია გაქვს. რაღაცნაირად აი ესე მოვიფეროთ ხო ხეებს, იმიტომ რომ მე შეიძლება შემამჩნიოთ ქალაქში მეგობრებო. ესე დავდივარ და ხეებს მეხუტები, ვეფერები იგივე მიწასთან მიმართებაშიც და მადლიერი ვარ ზოგადად ცხოვრების და თქვენი პირველ რიგში. ჩვენ შეგვიძლია ასეთი საჩუქარი ჩვენგან, დიახ, გვინდა რომ რაც შეიძლება მეტი დრო დაუთმოთ ჩვენს რადიო მსმელებს, იმიტომ ძალიან ბევრი SMS-ები იგზავნება ხოლმე და შესაბამისად გადავწყვიტეთ დღეს, რომ ძირითადი ნაწილი ჩვენი გადაცემის დაეთმოს ჩვენს ძვირფას მაყურებელს, ჩვენს ძვირფას მსმენელს, ვინც ყოველ ოთხ შაბათს 5 საათზე არ დაიდარდოსთან ერთად არის და ყურადღებით გულმოდგინეთ უსმენს გადაცემას გზა ჯვარედინი. გავესაუბრეთ ჯერ იგი პირველ რადიო მსმენელს, იმიტომ რომ ტელეფონი არ ჩერდება, შესაბამისად მოდით ჯერ მივიღოთ პირველი სატელეფონო ზარი. საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის. მოკლედ არ გასვენებთ ხოლმე თქვენ საფარელო ადამიანებო. გაიხარეთ. ძალიან ძალიან მიყვარხართ და ბევრი რამ მაინტერესებს ხოლმე, მაგრამ რაღაც პრობლემა მაქვს გადასაჭრელი მემკვიდრეობის თვალსაზრისით და მაინტერესებს როგორ გავიმართებ. მითხარით თქვენი დაბადების თარიღი, თვე, წელი, რიცხვი? 10 მეათე 1960. 1960? სულ მე გაწუხებთ ხოლმე, კი? თქვენ როგორ გიმართლებთ ახლა სხვა რადიო მსმენელებს შეშურდებათ, ესე იგი ხშირად გვირეკავთ ხოლმე. ზოგი მე არ ვერვირეკავ. ძალიან კარგი, აბარა, აბარა, თუ კი გიმართლებთ, ესე იგი ეს რაღაცის ნიშანია. გენეცალი. მადლობთ. დიდი მადლობა. დროებით და წარმატებით. ნახვამდის, კარგად ზანდებოდეთ. ჩვენ Viber ნომერი გახლავთ 5-6-6-86-7000. მოგწერეთ ასევე Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო. გაიხარით, მემკვიდრეობასთან და ქონებასთან დაკავშირებული საქმეები ჯერჯერობით, ესე ვთქვათ, იწელება დროში, ვერ ნახულობ სასრულ მდგომარეობას, ამიტომაც მოვლენების განვითარება ჯერ მხოლოდ თქვენზე არ არის დამოკიდებული და სიტუაციას უნდა მივყვეთ, ცოტა დრო დაჭირდება. ეს არ არის მარტო ერთი წელი, ანუ გარკვეული სიტუაციური წყობა ჭირდება, რომ მოგვარდეს. ჯერ ესეთი მდგომარეობა თქვენს ირგვლივ არ არის სამწუხაროდ, ამიტომაც დამშვიდეთ, ბრძოლოთ, მიყევით დროს და ყველაფერი სასიკეთოდ გადაწყდება თქვენთვის. თაკო, აქაც გწერთ, ეგებ კითხოთ ბატონ ანზორს, მაინტერესებს ჩემი მომავალი კარიერა, ვგეგმავ სამსახურის შეცვლას, ველოდები ბედის გამართლებას და მაინტერესებს ჩემი საქმეები გაწელილი სასამართლო, როდის დასრულდება. მარეხი 27-10-1965 წელი. მარეხი ამ შემთხვევაში პერიოდი თქვენთვის არის დადებითი, როცა განახლების პერიოდი იწყება. თუ ჩვენ ახლა ასე ვთქვათ, კონცენტრაციას მოახდინთ სასამართლო პროცესებს და დაახლოებით ესეთი კითხვა იყო ხო, სასამართლო დავა, შეიძლება შემდეგ წელს უკვე სამართალი ბოლომდე აღდგეს. ეს წელი ცოტა ისეთი გარდამტეხი პერიოდი, ამიტომაც არც პლუსში ხართ, არც მინუსში ხართ, ეს პერიოდია, როცა თქვენი ბედის წერა იქმნება. ამ პერიოდის მანძილზე აუცილებლად გამოჩნდებიან ადამიანები, შეძლო
გამოცდილებები, რითაც თქვენს ფინანსურ კეთილდღეობას და კარიერულ კუთხეს განავითარებთ, შემიძლია ვთქვა, რომ შემდეგ 3 წლის მანძილზე თქვენ ცხოვრებაში მნიშვნელოვანი რადიკალური პოზიტიური ცვლილება მოხდება. ამიტომაც თქვენ უკვე ამის ასპექტებს მონახაზებს და ალბათობებს უკვე ამჩნევთ, ამიტომ სწორად მიიღეთ გადაწყვეტილება. პირველიც არის ეს არის აქტიურობა, ენერგიულობა, მიზანსწრაფულობა. მეორე არის, რომ არ ჩავიციკლოთ, არ ჩავჯინდეთ გარკვეულ ამბებს, რომელიც ხელს გვიშლის ემოციებს, და ადამიანების სწორი გაფილტრა და მიღება, ანუ არა ბარიერები, არამედ მიღება თქვენს ცხოვრებაში ეხლა იწყება პლუს გულების პერიოდი, როცა უნდა შეივსოთ რაღაცა პოზიტიურად და შეიცვალოს. აქედან გამომდინარე, შემდეგი 3 წლის მანძილზე გარკვეული პოზიტიური შედეგი აუცილებლად დადგება. მოეშვით პრინციპულობას, იყავით გახსნილი. პრინციპულობა არ არის გონიერი ამბავი. 1946 წელი, 11 ივნისი, ლუიზა ცერცვაძე, ჯამსელობის მხრივ ჰქონდა პრობლემები და აინტერესებს რა ელის. ჯამრთელობის თვალსაზრისით აქ პრობლემა ფიქსირდება, იმიტომ რომ მისი ენერგეტიკა არის ძალიან ცვალებადი და არა ერთგვაროვანი, ამიტომაც სავარაუდოდ მის ენერგეტიკაში არის გარკვეული ენერგეტიკული ვირუსი, ისე ვიმეორებ, ეს არის ენერგეტიკული ვირუსი, რომელიც მის ჯანმრთელობას პერიოდულად ნერვებს და ხელს უშლის, რომ ეს თქვა ჰარმონიაში იყოს. განსაკუთრებით პერიოდული რო გავსაოთ, ეს არის მე-11 თვე და მე-6 თვე, რომელშიც ეს წერტილები აქტიურდება. გამარჯობა, ჩემი კითხვა წაიკითხეთ წინა კვირას, მაგრამ პასუხი არ გითქვამ, თუ არ ვიცი. 25 ნოემბერი 1986 წელი. ნოემბერი? კი. 25 ნოემბერი 86 წელი, პირადი და ფინანსები. 86 წელი. რა ქვია სახელი? ნუკა, პირადი და ფინანსები მაინტერესებსო, ორივეგან პრობლემები მაქვსო. ნუკა. ნუკა, ესე იგი, ჩემო კარგო, პერიოდი დადებითი გაქვს იმისთვის, რომ გარკვეული ცვლილებები შენ ცხოვრებაში შეიტანო და აი ამ თვიდან ზუსტად ეს პერსპექტივები უფრო საინტერესო, უფრო მნიშვნელოვანი და დადებითი გახდო. შენ დაბადების თარიღში არის ესეთი კოდი, რომელიც გირთულებს ცხოვრებას და ადამიანების ამორჩევას გირთულდება ხოლმე, ანუ საჭირო პარტნიორები, რადგანაც შენ ცხოვრების ძირითადი სიკეთე გადის პარტნიორული ურთიერთობის სინამდვილეზე, ანუ სისწორეზე, მის ჰარმონიულ აღქმაზე. ჯერ ჩვენ გვჭირდება, რომ ის ადამიანი შევარჩიოთ სწორად, ვინ ჩვენ გვერდით იქნება და ტოქსიკური ურთიერთობებისგან გამოხვალთ და ამ ტოქსიკური ურთიერთობებით საკუთარ თავს არ დაიზიანებთ. რაც შეეხება ფინანსურ კეთილდღეობას, ზუსტად ამ ყველაფერზე არის დამოკიდებული და თქვენ ეხლა გაქვთ ის პერიოდი, როცა საკუთარ ცხოვრებას ცვლით, გაქვთ გარკვეული შესაძლებლობები, ამიტომ ნურაფერს ნუ მიეჯაჭვებით, არაფერი არ დაგჭენიათ იქ სადაც თქვა ხუზა გაგჭადებული და შეცვალეთ თქვენი ცხოვრება მაქსიმალურად. პერიოდი დადებითი გაქვთ, უბრალოდ დაბადების თარიღში არის პრობლემა პარტნიორული, სასიყვარულო და ასე შემდეგ ურთიერთობების კუთხით. ეს საგვარეულო გამოცდილებაა სამწუხაროდ, ამიტომაც ამას უფრო სპეციალისტის ჩარევა ჭირდება, ესე ზეპირად ვერ გიშვენ. ასე რომ შეგიძლიათ მიმართოთ ასპიროზას. 1980 პირველი ივლისი, ინგა ქვია.